მეგობრებო, დღეს მსოფლიო ხედავს კვლავ გადავსებულ რუსთაველის პროსპექტს ერთ მუშტად შეკლულ ხალხს, ქართველობას, საქართველოს ყველა მოქალაქეს და ფაქტიურად აი ეს დღე გახლავთ ივანიშვილის ტერორისტულ რეჟიმზე დიდი ეროვნული სასამართლოს დაწყების ჟამი და ქართველი ხალხი ამ ჟამს მიიყვანს გამარჯვებამდე. გაწმინდავს ხელისუფლების კორიდორებს და კაბინეტებს სიბინძურისგან, ოკუპანტებისგან, მტრებისგან, კორუმპირებულებისგან და თავის თავზე აიღებს ქვეყნის ბატონობას და პატრონობას, იმიტომ რომ ღმერთმა ეს ქვეყანა საპატრონოდ ჩააბარა მის უდიდებულესობა აი ამ ხალხს და რა იმ პარაზიტებს. იქ რო წამოსყობდნენ, მთელი იაპონიის ჯიპები შეისყიდნენ ჩვენი ფულით და კიდევ თავს გვამეტებენ აქეთ. ის რაც ივანიშვილმა და მისმა რეჟიმმა გააკეთა, მეგობრებო, ვერც ერთი მტერი 1000 წლების განმავლობაში ვერ გააკეთებდა და ვერც გააკეთეს. კვიდრი ქართველობა დაიყვანა ნახევარზე დაბლა სტატისტიკით. აგვაცდინა ევროპული განვითარების გზას, შეაჩერა ევროპასთან ასოცირების ყველა პროცესი, იბლოკება ევროპასთან უვიზო მიმოსვლა, ჩვენს მოკავშირეებს ეჭვი შეეპარათ ჩვენს კეთილსაიმედოობაში და აბრეშუმის გზის ნაცვლად საქართველოსი მონახეს ზანგეზური. ამდენი დანაკარგის შემდეგ ჩვენ მოხვდით მოსკოვ, პეკინ, თეირანის სამკუთხედში იმ სიბნელეში, სადაც საიდანაც ძლივს გამოახციეთ და კიდევ გვეუბნებიან, რომ მადროვლები ვიყოთ, დამხობაზე არ ვისაუბროთ, ჩამოშლაზე არაფერი არ თქვათ, ესენი დავტოვოთ ხელისუფლებაში, უზრუნველად და ცივინიავი არ მიეკაროს. ცივინიავი კი არა, მათ ისეთი ქარიშხალი და შტორმი დაარტყავს, თვითონ რომ ვერ წარმოუდგენიათ. მათი გზა მიემართება ეროვნული სასამართლოსკენ და შემდგომ გლდანის საგამოძიებო იზოლატორში და დარჩენილ ცხოვრებას ივანიშვილი და მისი ბანდა გაატარებს ციხის ზოლიან ტანსაცმელში, ხოლო მოპარულ მილიარდებს მოიტანს ცენტ-ცენტად და თეთრად ბიუჯეტში და ჩააბარებს აი ამ ხალხს, ვისაც მოპარა. მე ვურჩევ ეგრეთ წოდებულ ხელისუფლებას, რომელიც არავისგან აღიარებული არ არის, თვითმარქვია ხელისუფლებას. გამოაცხადეთ თქვენი წასვლა ხელისუფლებიდან და გამოაცხადეთ ახალი საპარლამენტო არჩევნები. თქვენი ადგილი არც მთავრობაშია, არც ქართველი ხალხის გულში, არც ჩვენს დალოცვილ მამულში და ჩვენს ისტორიაში თქვენ შეხვალთ შავი ასოებით, რომელიც არასოდეს არ გადაირეცხება და ვერც ერთი მყარი ვერც გადარეცხს. ქართველმა ხალხმა, ვის წინააღმდეგაც დაიწყო ბრძოლა, ყველა დამარცხებული და ისტორიის სანაგვეზია გადაგდებული. იგივე გელოდება თქვენ, ქართველი ხალხი გაიმარჯვებს, თქვენ იქნებით პოლიტიკურ მოუსავლეთში და დღევანდელი დღე, აი ეს დიდი დღე, ამის შესანიშნავი ნიშანია. გაგიმარჯვოთ ხალხო, გაუმარჯვოს დამოუკიდებელ დემოკრატიულ ბედნიერ საქართველოს.